კომერსანტი ბიზნესის არჩევანი კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის და რადიო კომერსანტის ერთობლივი გადაცემა ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად მოგესალმებით, ეთერში ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად გადაცემის პარტნიორია კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელიც უზრუნველყოფს კონკურენტუნარიანი და მაღალკვალიფიციური სპეციალისტების აღზრდას საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო საფეხურებზე. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა არის სესხები და კრედიტები და ჩემი გადაცემის დღევანდელი სტუმარი გახლავთ საადვოკატო კომპანია OKNCG-ის ადვოკატი ანა გორდეზიანი. დღეს ანასთან ერთად შევეცდებით ჩვენ მსმენელს მივაწოდოთ ინფორმაცია სესხის საბანკო კრედიტის იპოთეკისა და თავდებობის შესახებ ხელშეკრულებებზე, რა უნდა გაითვალისწინონ ხელშეკრულებების გაფორმებისას, გაპრობლემების შემთხვევაში, როგორი იქნება დავების მექანიზმი და რა არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ მათ სესხისა თუ კრედიტის აღებამდე გაითვალისწინონ სამართლებრივ ურთიერთობებში. ანა, მოგესალმები. პირველ რიგში ჩვენს მსმენელს რომ ავუხსნათ განსხვავება სესხისა და საბანკო კრედიტის ხელშეკრულებას შორის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები რადიო მსმენელს. ნამდვილად აქტუალური თემა ზოგადად სესხის ხელშეკრულება და საბანკო კრედიტის ხელშეკრულება. რაც შეეხება უშუალოდ მათ შორის განსხვავებას, მიუხედავად მათი შინაარსობრივი იდენტურობისა, რადგან ორივე შემთხვევაში კრედიტორი გასცემს სესხის სახით გარკვეული თანხას მოვალის სასარგებლოდ, არსებობს საკანონმდებლო რეგულაციები, განსხვავებული მიდგომები ამ ორ პროდუქტ შორის, თუ შეიძლება ასე ითქვას. ეს განპირობებული სამართალ ურთიერთობაში მონაწილე მხარის კლასიფიკაციით, რადგან სესხის ხელშეკრულებაში ამ შემთხვევაში საბანკო კრედიტის ხელშეკრულებაში ერთი მხარეს ყოველთვის წარმოადგენს ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების ძლიერი მხარე, რადგან აქ გვევლინება საკრედიტო ინსტიტუტები. კომერციული ბანკი, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, კომერციული ბანკი ამ შემთხვევაში, რაც შეეხება სესხის ხელშეკრულებას, აქ ბუნებრივია, უფრო ნაკლებად ხვდებით ძლიერ მხარეს ხელშეკრულების. საბანკო კრედიტის ხელშეკრულებაში ასევე მაღალი სტანდარტია დაწესებული იგივე ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით, მხარის ინფორმირებულობასთან დაკავშირებით, რომ გავმიჯნოთ და ცალ-ცალკე მივყვეთ ამ პირობებს. მაგალითად, საბანკო კრედიტის ხელშეკრულებაში კანონმდებელი ზღუდავს კრედიტორს ხელშეკრულება შეწყვიტოს, თუ ზედიზედ ორჯერ არ არის ვადაგადაცილება მოვალის მხრიდან და ამავდროულად თუ ორკვირიან დამატებით ვადას მისცემს კრედიტორი და ამ შემთხვევაში არ მოხდება ვალდებულების შესრულება, მხოლოდ ამის შემდგომ შეუძლია კრედიტორს შეწყვიტოს საბანკო კრედიტის ხელშეკრულება. აქ ბუნებრივია ასევე ეროვნული ბანკის გარკვეული სახის რეგულაციებიც მოქმედებს, რომელიც კრედიტორს ავალდებულებს მხარის ინფორმირებულობას ხელშეკრულების გაფორმების ეტაპზეც, რომ მას განუმარტოს მხარეს რამდენად რა პირობებით ხდება საბანკო კრედიტის ხელშეკრულების დადება, თუმცა ეს რამდენად სრულდება, ეს კიდევ ცალკე თემაა. რეალურად დიდი პრობლემა გვაქვს პრაქტიკაში, ვინაიდან კრედიტის ხელშეკრულების მხარემ სესხებელმა უმრავლეს შემთხვევაში, თითქმის 90% შემთხვევაში არ იცის, რა პირობებით ფორმდება მასთან კონკრეტული საბანკო კრედიტის შესახებ ხელშეკრულება, რაც შემდგომ უკვე, ასე ვთქვათ, საფრთხეს უქმნის მას, ვინაიდან არ აქვს გააზრებული და გათვითცნობიერებული ის რისკები, რაც შეიძლება მოყვეს ვალდებულების დარღვევას რაღაც ეტაპზე, თუ კი ვეღარ შეძლებს, რომ მოემსახუროს ამ სესხს. ნამდვილად ეს ასეა, რომ შევეხოთ ბუნებრივია საბანკო კრედიტის ხელშეკრულებაზე, მიუხედავად რაც ვახსენეთ ეროვნული ბანკის რეგულაციებს და ასევე ევროპარლამენტის დადგენილება, რომელიც სავალდებულოა შესასრულებლად საქართველოსთვისაც ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში, რომელიც ასევე ავალდებულებს ინფორმაციის მიწოდებას დაუშვათ ამ შემთხვევაში საკრედიტო დაწესებულებებს. თუმცა მიუხედავად ამისა, სამწუხარო რეალობაა, რომ საკრედიტო ხელშეკრულებით ამ შემთხვევაში კომერციული ბანკებზე თუ ვისაუბრებთ, სთავაზობენ ეგრეთ წოდებულ სტანდარტულ პირობებს მომხმარებელს ხელშეკრულებაში და თითქმის საგამონაკლისო შემთხვევების გარდა მომხმარებლის თხოვნის მიუხედავად არ ხდება ხელშეკრულებაში ცვლილების შეტანა. ამიტომ შედეგად ვიღებთ მომხმარებელი აწევს ხელშეკრულებას, შესაძლოა მან არც იცოდეს საპროცენტო სარგებლის ოდენობა, ასევე დავის გადაწყვეტის შესაძლო გზები და მხოლოდ როდესაც პრობლემდება ეს საკითხი და ხდება ხელშეკრულების დარღვევა, ვერ ხდება გადახდა ნაკისრი ვალდებულების შესრულება, ამ შემთხვევაში კითხულობს უკვე იურისტის დახმარებით ფიზიკური პირი თუ იურიდიული პირი ხელშეკრულებას. რაც ბუნებრივია მანკიერი პრაქტიკას ნერგავს
ზოგადად, ამიტომ რჩევის სახით შეიძლება ადვოკატებმა ვურჩიოთ მომხმარებელს, რომ ხელშეკრულების დადებამდე ისარგებლონ ადვოკატის ან იურისტის დახმარებით და კონსულტაციით და მხოლოდ ამის შემდგომ გააფორმონ ხელშეკრულებები, რომ მათ გააზრებული ქონდეთ ის შესაძლო საფრთხეები, რაც თან სდევს ამ ხელშეკრულების გაფორმებას. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ამ სამართლებრივ ურთიერთობაში შემოდის ასევე იპოთეკის ხელშეკრულება და მოდი ეს იპოთეკის ხელშეკრულება ამ ეტაპზე განვიხილოთ ბანკსა და საბანკო დაწესებულებასა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციასთან მიმართებითაც ცოტა ხნით არ შევეხოთ კერძო იპოთეკარებთან გაფორმებულ ხელშეკრულებებს, ანუ ამ შემთხვევაშიც რა აუხსნათ, რა დროს ფორმდება იპოთეკის ხელშეკრულება და რას ნიშნავს საერთოდ იპოთეკა და უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხები. დიახ, იპოთეკა ის არის მოთხოვნის უზრუნველყოფის ერთ-ერთი საშუალება, რომელითაც იტვირთება იპოთეკის უფლებით კრედიტორის სასარგებლოდ მოვალის ან მესამე პირის კუთვნილი უძრავი ქონება და ეს იპოთეკარს მარტივად რომ განმარტოთ, აძლევს შესაძლებლობას ვალდებულების დარღვევის შემთხვევაში და შეუსრულებლობის შემთხვევაში მოახდინოს ამ ნივთის რეალიზაციის გზით მოთხოვნის დაკმაყოფილება. ასე ვთქვათ, რადიო მსმენელისთვის მარტივად რომ აღხსნათ, თუ კი ის გააფორმებს სესხის ხელშეკრულებას და ასევე იპოთეკის ხელშეკრულებას და მის მიერ არ მოხდება ვალდებულების შესრულება ან არაჯეროვნად მოხდება ვალდებულების შესრულება, ამ შემთხვევაში კრედიტორი უფლებამოსილია ნივთი გაიტანოს სარეალიზაციოდ, იქიდან ამონაგებით ანხით დაიკმაყოფილოს მოთხოვნა. რაც შეეხება იპოთეკით უზრუნველყოფილი, როდესაც ხდება მოთხოვნები, მიუხედავად იმისა, რომ კომერციული ბანკებს არ აქვს შეზღუდვა ამ შემთხვევაში, გააფორმოს სანოტარო წესით ესეთი ხელშეკრულებები, უმრავლეს შემთხვევაში იყენებენ კომერცსაკრედიტო დაწესებულებების სანოტარო ფორმით დადებულ ხელშეკრულებას, იქიდან გამომდინარე, რომ ითვალისწინებენ ნოტარიუსის საახსრულებელ ფურცელს იპოთეკის ხელშეკრულებაში, რაც ამარტივებს მათთვის პროცედურებს ნივთის რეალიზაციის ეტაპზე. თუ კი იპოთეკის ხელშეკრულება, რომელიც არის წერილობით გაფორმებული ორივე მხარის და არ არის სანოტარო წესით არის გაფორმებული, ამ შემთხვევაში კრედიტორს უწევს სასამართლოსთვის მიმართვა და მოთხოვნის დაყენება, რომ მოხდეს ვალდებულების შესრულების მიზნით ნივთის რეალიზაცია. მეორე შემთხვევაში, როდესაც გვაქვს სანოტარო ხელშეკრულება, ამ შემთხვევაში და ითვალისწინებს ესეთი ხელშეკრულება ნოტარიუსის მიერ საახსოვო ფურცლის გაცემის შესაძლებლობას, კრედიტორი პირდაპირ უფლებამოსილია მიმართოს ნოტარიუსს დამატებითი განმარტებების გარეშე, უბრალოდ დააფიქსიროს, რომ მოვალის მხრიდან ვალდებულება არ შესრულდა, მოითხოვოს საახსოვო ფურცელი და უკვე ეს საახსოვო ფურცელი ბუნებრივი არის აღსრულება ქვემდებარე აქტი, ანუ ექვემდებარება აღსრულების ეროვნულ ბიუროს მიერ აღსრულებას ყოველგვარი სასამართლო პროცედურების გარეშე. ამიტომ ამ ნაწილშიც აუცილებელია, როდესაც ფიზიკური თუ იურიდიული პირი სარგებლობს საბანკო კრედიტის ხელშეკრულებით თუ სესხის ხელშეკრულებით, წაიკითხოს რა სანოტარო აქტში რა წერია მის შინაარს გაიცნოს და მხოლოდ ამის შემდეგ მოაწეროს ხელი. ვინაიდან ასეთ შემთხვევაში თუ კი სანოტარო წესით გამოწმება ხდება იპოთეკის ხელშეკრულების და ხელშეკრულებით გათვალისწინებულია, რომ ვალდებულების არაჯეროვანი შესრულების შემთხვევაში შესაძლებელია გაცემული იქნას ნოტარიუსის მიერ აღსრულების ფურცელი, კრედიტორის მიმართვის შემთხვევაში ნოტარიუსი უკვე ვალდებული ხდება, რომ გასცეს ის უარს ვერ ეტყვის აღსრულების ფურცლის გაცემაზე, რაც კრედიტორისათვის დროის მოგების კარგი ალტერნატივაა, თუმცა სესხებლისთვის უკვე აღარ რჩება ის მინიმალური დროც კი, რომ მოახდინოს ამ თავისი პრობლემის მოგვარება და ისევ დაბრუნება ჯეროვან შესრულებებზე. ანა, ჩვენი რადიოს ეთერში ახლა რეკლამის დროა, მალე დავბრუნდებით. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი. ჩვენ ვქმნით თქვენს მომავალს. რეკლამა რადიო კომერსანტზე. ისარგებლე ფრენების გაზრდილი სიხშირით ახლა უკვე კვირაში 18 პირდაპირ რეისით. შეიძინე ბილეთები 2018 წლის 6 ივლისამდე და ზოგადად 25%-მდე და იმოგზაურე მსოფლიოს საუკეთესო ავიახაზით. ბილეთების შესაძენად მიმართეთ კატარის ავიახაზების ოფისს. ეწვიეთ ვებგვერდს qatarairways.com ან თქვენთვის სასურველ ტურისტულ სააგენტოს. კატარის ავიახაზები. ვიმოგზაუროთ ერთად. მხოლოდ ჰაიდელბერგ ცემენტი აირჩიე ხარისხი 2-47-47-47. გახდი ბინადარი ბაკეში. არ შეუშინდე მიმდინარე მშენებლობის რისკებს. ენდე ჩვენს გამოცდილებას და მიიღე ის, რასაც სხვა ვერ გთავაზობს. მოდი ბინადარში. ვაჟა-ფშაველას 28-ში. ან დაგვირეკე 570-702-702. შემოტვირთე App Store-დან Radio Tuner და უსმინე რადიო კომერსანტს. iPhone-ის აპლიკაციით. რეკლამა რადიო კომერსანტზე.
კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი. ჩვენ ვქმნით თქვენს მომავალს. დავბრუნდით ეთერში და რომ გავაგრძელოთ უშუალოდ ხელშეკრულებების მიმართულება და ამოვწუროთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, რომელიც შეიძლება დაიდოს საბანკო თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან თუ ნებისმიერ სესხის შემთხვევაში. ეს არის თავდებობის ხელშეკრულება, მაგრამ ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც სესხებელს არ ესმის და არც თავდებს მათ შორის არ ესმის თუ რა პასუხისმგებლობაზეა საუბარი თავდებობის ხელშეკრულების გაფორმებასთან მიმართებით და რა ტიპის თავდებობის ხელშეკრულებები შეიძლება გაფორმდეს და რა შედეგი გამოიწვიოს ამან თავდებისთვის თუ კი თავდაპირველი მსესხებელი, ანუ რეალური მსესხებელი არ მოახდენს რაღაც ეტაპიდან ვალდებულების ჯეროვანი შესრულების გაგრძელებას. რა შეგვიძლია ამ მიმართულებით რომ უთხრათ ჩვენს მსმენელს? თავდებობის ხელშეკრულება ზოგადად ძალიან გავრცელებული ფორმაა ხელშეკრულების და ხშირად იყენებენ როგორც ფიზიკური პირები, ასევე საკრედიტო დაწესებულებები, რა არის ზოგადად თავდებობის ხელშეკრულება. ანუ თავდებობის ხელშეკრულებით თავდები კი სრულობს ვალდებულებას, ამ შემთხვევაში შეასრულოს ვალდებულება ძირითადი მოვალის ნაცვლად. თუმცა აქაც განსხვავება ბუნებრივი არის თავდებობის სახეებში, არსებობს ეგრეთ წოდებული სტანდარტული თავდებობის ხელშეკრულება და სოლიდარული. სოლიდარული თავდებობის დროს კრედიტორი ამ შემთხვევაში უფლებამოსილია მოსთხოვოს თავდებს პირდაპირ ვალდებულების შესრულება, ისე რომ მას არ განახორციელოს იძულებითი ღონისძიებები ძირითადი მოვალის მიმართ. ხოლო სტანდარტული თავდებობის შემთხვევაში, ამ შემთხვევაში კრედიტორი მხოლოდ მას შემდეგ არის უფლებამოსილი წაუყენოს მოთხოვნა ძირითად თავდებს, როდესაც ძირითადი მოვალისგან იცდება ამ თანხის ეგრეთ წოდებულ ამოღებას უხეშად რა ვთქვათ და მხოლოდ ამის შემდგომ არის უფლებამოსილი მიმართოს თავდებს. ბუნებრივია გავრცელებული ფორმა არის სოლიდარული თავდებობა, რადგან საკრედიტო დაწესებულებებს ურჩევნია დაისხლიან მაქსიმალურად რისკი და სოლიდარულ თავდებსაც შეედავონ ძირითადი მოვალის მიერ ვალდებულების დარღვევის შემთხვევაში. რაც შეეხება სოლიდარულ თავდებობას, ორი აუცილებელი მომენტია გასათვალისწინებელი იმისათვის, რომ სოლიდარული თავდებობა არსებობდეს და ზოგადად თავდებობა, ეს არის თავდების განცხადება და მეორე აუცილებელი ელემენტი არის ის ზღვრული თანხის ოდენობა, რომელთაც უნდა განისაზღვროს თავდების პასუხისმგებლობის ფარგლები და ლიმიტი. ხელშეკრულებაში ეს ეთითება, რა ფარგლებში არის თავდები პასუხისმგებელი კრედიტორის წინაშე. ასევე მნიშვნელოვანია თავდების ინფორმირებულობის საკითხი, რადგან როდესაც ხდება ძირითადი მოვალის მიერ ვალდებულების დარღვევა, კრედიტორი ვალდებულია, არაუფლებამოსილი, არამედ ვალდებულია დარღვევის შემთხვევაში ინფორმაცია მიაწოდოს თავდებს. ეს დანაწესი ბუნებრივია, მიზანმიმართულია და იმსახურება იმისას, რომ თავდებმა შეძლოს თავიდან აიცილოს ვალდებულების დარღვევა და თუ კი ძირითადი მოვალი არ ასრულებს ვალდებულებას, მან თავად შეასრულოს ვალდებულება იმისათვის, რომ არ მოყვეს ამას ფინანსური სანქციები, ჯარიმები, პირგასამტეხოს დარიცხვა, რადგან მე მას მოუწევს ბუნებრივია სოლიდარული თავდებობის შემთხვევაში თანაბარწილად აგოს პასუხი ამ კრედიტორის წინაშე. შესაბამისად, როდესაც ხდება სოლიდარული თავდებობის გაფორმება, ხელშეკრულების გაფორმება, აუცილებელია მოხმარებელმა ყურადღება მიაქციოს ზღვრული თანხის ოდენობას, რაოდენობით ხდება მისი პასუხისმგებლობა, რაოდენობით და რა ფარგლებში მოხდება, ასევე უნდა დაიმახსოვროს, რომ თავდებობა დღევანდელ რეალობაში ხდება, როდესაც ნათესავი მეგობარი ხდება სესხის აღება, ძირითადი მოვალის მხრიდან და ნათესავი მეგობარი უბრალოდ მიყვება მისი ცნობიერებით, ხელს უწევს რაღაც დოკუმენტს და არც აანალიზებს და ვერც აანალიზებს, რომ შეიძლება მას მოუწიოს ამ სესხის ხელშეკრულებიდან ოდესმე პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. განსაკუთრებით პრობლემა მაშინ იჩენს თავს, როდესაც აღმოჩნდება, რომ სესხებელი თუ კი ვეღარ ემსახურება სესხს და თავდებს საკუთრებაში გააჩნია უძრავი ქონება, ის ხდება სრული პასუხისმგებელი მათ შორის მის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონებით, ანუ მოცულობითაც, რაც ძალიან გასათვალისწინებელი ფაქტორია, ვინაიდან ალბათ რომ იცოდეს თავდებმა წინასწარ რასთან შეიძლება კონდეს საქმე და რა პასუხისმგებლობასთან შეიძლება კონდეს
მოხდეს საქმე, საერთოდ უარი უთხრას მის ახლობელს, ნათესავს, მეზობელს თუ მეგობარს თავდებობის ხელშეკრულების გაფორმებაზე. ესეც ერთ-ერთი პრობლემაა, იმიტომ რომ არ არის საზოგადოებაში ბუნებრივია ცნობიერება, როდესაც ხდება, იმიტომ ან ვახსენე ზუსტად რომ როდესაც მეგობარს მიყვება, არ ინტერესდება მაშინ რა ხელშეკრულებას აწერს ხელს და ვერც წარმოიდგენს რომ შეიძლება პასუხისმგებლობა დაიკისროს ამ ხელშეკრულებიდან გამომდინარე. ამიტომ ზოგადად როდესაც სოლიდარული თავდებობა ფორმდება, კარგია რომ მომხმარებელმა გაითვალისწინოს ასეთი ხელშეკრულების გაფორმებისას, იგი ასევე ხდება პასუხისმგებელი სესხის თანხაზე და მოცულობაზე, რაც გაიცემა, ბუნებრივია თუ იარსებებს ექნება აქტივი, ამ აქტივის რეალიზაციაც კი შეიძლება განახორციელოს კრედიტორმა ვალდებულების შეუსრულებლობის ეტაპზე. აქვე მინდა ჩვენს მსმენელს მივაწოდო ინფორმაცია, ვინაიდან ხშირია შემთხვევა, როცა კონსულტაციის ეტაპზე ონლაინ იქნება თუ პირდაპირ კომუნიკაციის გზით, სესხებლები, რომლებსაც უკვე პრობლემა აქვთ ვალდებულების შესრულების ნაწილში, ხშირად ამბობენ, მეკითხებიან, რომ სესხზე რამდენად არის პასუხისმგებელი მათი ოჯახის წევრი. ვინაიდან პრობლემური აქტივების მართვის კომპანიების მხრიდან სამწუხაროდ ხშირია ხოლმე ეგრეთ წოდებული მუქარა იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კი შენ არ გადაიხდი თანხას, დედა შენის ქონებას, მამა შენის სახლს თავაყადაღებთ, მოვითხოვთ მათი ხელფასებიდან ამოვიღებთ თანხას. ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია ჩვენს მსმენელს მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ სესხზე პასუხისმგებელი არის მხოლოდ მსესხებელი, თანამსესხებელი ან თავდები. ყველა სხვა პირი, ოჯახის წევრი იქნება ეს უახლოესი ადამიანი, არავინ არ არის ვალდებული, რომ თავისი ქონებით აგოს პასუხი, ან თუნდაც შემოსავლით და ხელფასით აგოს პასუხი ძირითადი მსესხებლის ვალდებულებისათვის კრედიტორის წინაშე. თუმცა ასევე გასათვალისწინებელია, რომ თუ კი მას თავდებობის ხელშეკრულებაზე აქვს ხელი მოწერილი და ნაკისრი აქვს ვალდებულება, ეს ნიშნავს, რომ ის კისრულობს ვალდებულებას, რომ თუ მსესხებელს გაუპრობლემდება სესხი, თავად უზრუნველყოფს ამ სესხის დაფარვას და სასურველი იქნება ეს ინფორმაცია გაითვალისწინონ და გაითავისონ ჩვენმა მსმენელებმა მსგავსი ტიპის ხელშეკრულების გაფორმებამდე. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე რომ დაუბრუნდეთ ახლა ჩვენი ხელშეკრულების თემას, კერძო იპოთეკარების შემთხვევაში, როდესაც რეალურად საქმე გვაქვს სესხისა და იპოთეკის ხელშეკრულებასთან, სამართლებრივი ბუნებიდან გამომდინარე, თუმცა ფორმდება მსესხებლებთან ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით. რა რისკებთან არის ეს დაკავშირებული, რა ხელშეკრულებაა და რამდენად სასურველია, რომ მსესხებლებმა მსგავსი ტიპის ხელშეკრულება გააფორმონ. ნამდვილად სანამ ამ შეკითხვას ვუპასუხებდე, უბრალოდ წინა შეკითხვასთან დაკავშირებით დამატების სახით მექნება. ამ შემთხვევაში ბუნებრივია, გარდა იმისა, რაც სამართლებრივად არ არის ოჯახის წევრი, როდესაც არ არის მასთან ხელშეკრულება გაფორმებული, პასუხისმგებელი ხშირად ხდება ხოლმე ეგრეთ წოდებული პრობლემური ამოღების სამსახურების მხრიდან ინფორმაციის მიწოდება ოჯახის წევრებისათვის, ანუ ურეკავენ ოჯახის წევრებს, ელოდებიან ვალდებულების შეუსრულებლობის ფაქტის შესახებ. ეს არის პერსონალური მონაცემების დარღვევა, ამ კუთხითაც ძალიან ხშირად ხდება ფიზიკური პირები გვიკავშირდებიან ასევე და კონსტატაციის გზით ცდილობენ გაიგონ რისი უფლება აქვთ ამ შემთხვევაში. ბუნებრივია კრედიტორსა და მსესხებელს შორის არსებული ხელშეკრულება და იქ არსებული შინაარსობრივი მხარე, ეს არის მხოლოდ ძირითადი მსესხებლის და მსესხებლის ინფორმაცია, პერსონალური ინფორმაცია. შესაბამისად, არავის არ აქვს უფლება მათ შორის კრედიტორს მის მიერ დაქირავებულ ეგრეთ წოდებულ ამოღების სამსახურს ინფორმაცია ვალდებულების დარღვევის ან შეუსრულებლობის შესახებ მიაწოდოს ნებისმიერ ოჯახის წევრს. ამიტომ ეს არა მხოლოდ ოჯახის წევრს, არამედ სამსახურში მეზობელთან და ისეთ სეგმენტზე ხდება ხოლმე სამწუხაროდ. ამიტომ ეს არის პერსონალური მონაცემების დარღვევა და არის სანქცირებადი ქმედება, შესაბამისად შეუძლია რომ ისარგებლონ პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ კანონით გათვალისწინებული გარკვეული სახის ღონისძიებებით სესხებლებმა. რაც შეეხება მაშინ განვავრცოთ ეს თემაც, სად შეუძლიათ რომ შეიტანონ საჩივარი და რა რეაგირება შეიძლება მოხდეს. ანუ არსებობს პერსონალური დაცვის ინსპექტორი, ამ შემთხვევაში პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორი, ეს უწყება აქტიურად არის ჩართული მსგავს საკითხებში, შეუძლია დაწეროს მომხმარებელმა შესაბამისად განცხადება, მოხდება მოკვლევა და ერთ-ერთი შემთხვევა იყო კიდევაც, როდესაც თუ არ ვცდები, არ დავასახელებ ახლა ონლაინ საკრედიტო დაწესებულების მიმართ იყო გამოყენებული. როდესაც აღსრულების ეროვნული ბიუროს სახელი გამოიყენეს, ამ შემთხვევაში ცოტა სხვა შემთხვევა იყო, როდესაც აღსრულების ეროვნული ბიუროს სახელი გამოიყენეს და შემდგომში ბოდიშის მოხდაც კი მოუხდათ საჯაროდ, რადგან აღსრულების ეროვნული ბიურომ
გაავრცელა განცხადება, რომ მისი აღმასრულებელი, მის მაშინ დასაქმებული აღმასრულებელი არ დაკავშირებია მოქალაქეს. რადგან ეს ხდება ხოლმე ამოღების სამსახურიდან ურეკავენ და შეყავთ მომხმარებელი შეცდომაში და ეუბნებიან, რომ ისინი არიან ამოღების აღსრულების სამსახურებიდან. ბუნებრივია ეს არ არის სახელმწიფო ორგანო, აღსრულების ეროვნული ბიუროს აღმასრულებელი, ეს არის ეგრეთ წოდებული შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ტიპის საზოგადოება, რომელსაც აქვს ხელშეკრულება გაფორმებული კრედიტორთან და მართავს პრობლემურ სესხებს. ის უკავშირდება მომხმარებელს და ხშირია, როდესაც ეუბნება, რომ არის აღსრულების სამსახურიდან, რაც ბუნებრივია არ არის. რამდენიმე წლის წინ მეცაც ქეთვით იყო თქვენს პრინციპში იცით ამის შესახებ, იყო არაერთი შემთხვევა, როდესაც უკავშირდებოდნენ და ეუბნებოდნენ, რომ აი ახლა აღსრულების პოლიცია გამოვა, ადგილზე მოახდენს თქვენს დაყადაღებას და მისვლის ფაქტებიც იყო, თუმცა მას შემდგომ რაც ჩვენი ძალისხმევით უკვე მოსახლეობის ინფორმირება მოვახდინეთ, რომ ასეთ შემთხვევაში საბუთი მოითხოვონ და გამოიძახონ ადგილზე საპატრულო პოლიცია, იმის შემდგომ ასეთ ფაქტებს უკვე ძალიან ნაკლებად აქვს ხოლმე ადგილი, თუმცა სატელეფონო მუქარას გავს ეს უფრო ვიდრე რეალური ინფორმაციას, ადგილი მაინც ისევ აქვს. რაც შეეხება მეორე შეკითხვას, ხშირია შემთხვევები, როდესაც ცდომაში შეყავთ ამ შემთხვევაშიც მოქალაქეები და აფორმებენ კერძო იპოთეკარები ამ შემთხვევაში უფრო მეტად და ხშირად, რაც აუღნიშნეთ დასყიდობის ხელშეკრულებას გამოსყიდვის უფლებით. ამ შემთხვევაში უკვე საკუთრების უფლება გადადის უძრავ ქონებაზე კრედიტორის სასარგებლოდ და უფრო რთულდება შემდგომში ბუნებრივია დავის შემთხვევაში. თუ კი მოქალაქის მიზანი, აქ არის მთავარი მიზანი, ანუ რა სურს მოქალაქეს, როდესაც აფორმებს ამ ხელშეკრულებას. თუ კი სურვილია სესხის მიღება, ამ შემთხვევაში უნდა გააფორმოს სესხის ხელშეკრულება და ბუნებრივია იპოთეკის ხელშეკრულება, რომელთაც დაიტვირთება მისი საკუთრებაში არსებული ნივთი. ამ შემთხვევაში თუ არ შესრულდება გარკვეული ვალდებულებები მისი მხრიდან, უკვე სასამართლო წესით მოხდება გარკვეული დავის ფარგლებში იმის დადგენა, რამდენად არ შესრულდა და არის თუ არა ნივთის რეალიზაციის წინაპირობები. რაც შეეხება მეორე ფორმას, ანუ ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით, აქ უფრო მაღალი რისკის შემცველია, ბუნებრივია მოქალაქისთვის და მიზანიც არ არის განხორციელებული სესხის მიღების, რადგან მართალია თანხას იღებს, მაგრამ საკუთრებას გადასცემს უკვე უძრავ ნივთზე კრედიტორს, რაც მას ხდის უკვე მესაკუთრედ და ერთადერთი რაც შეიძლება შემდგომში სასამართლო წესით იდეოს, ეს არის პირობითად უსაფუძვლო ან უსაფუძვლო გამდიდრების წესებით, რომ დაუშვათ იმაზე ნაკლები სესხისთვის, თანხისთვის მიიღო გაცილებით მეტი ღირებულების უძრავი ნივთი, მაგრამ ესეც ბუნებრივია პირობითია და მტკიცებას საჭიროებს სასამართლოში რამდენად დაკმაყოფილდება ასეთი საკითხები. ამიტომ თუ მიზანი აქვს მოქალაქეს, რომ სესხი მიიღოს, არც ერთ შემთხვევაში არ უნდა გააფორმოს ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით, უნდა გააფორმოს სესხის ხელშეკრულება და უზრუნველყოს იპოთეკის ხელშეკრულებით. ვინაიდან ასეთ შემთხვევაში თუ კი გაფორმებულია ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით და გეთანხმები რა თქმა უნდა, ერთი ან ორი გადახდის შემთხვევა, გადაუხდელი ან ჩავარდნილი თვის შემთხვევაში, სასამართლო დავა აღარ არის საჭირო, საკუთრება რჩება კრედიტორის სახელზე და რჩება, ესე იგი, სესხებელი უძრავი ქონების გარეშე, რომელიც იმავდროულად შეიძლება იყოს მისი ერთადერთი საცხოვრებელი სახლი, რაც ძალიან დიდ პრობლემას ქმნის, ვინაიდან ბევრი უსახლკარო გრჩება, მოქალაქე გრჩება ჩვენს ქვეყანაში სწორედ არასწორი ან შეცდომაში შემყვანი გარიგებების გაფორმების შემდგომ. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ასევე, რომელიც ხშირად ასე ვთქვათ აინტერესებთ მომხმარებლებს, ეს არის ხანდაზმულობის საკითხი. ერთ-ერთი პირველები ვიყავით, მეც ერთ-ერთი პირველი ვიყავით საზოგადოებას მიაწოდა ინფორმაცია თუ რას ნიშნავს ხანდაზმულობა და ხშირად უჩნდებათ ხოლმე კითხვა, ეს ვრცელდება მხოლოდ სესხზე, ონლაინ სესხზე, საბანკო სესხზე და მოდი რომ ავუხსნათ ჩვენს მსმენელს, საერთოდ რა არის ხანდაზმულობა, რა ვადებია როგორც სამომხმარებლო ასევე იპოთეკური სესხის შემთხვევაში და სამოქალაქო ურთიერთობებზე რომ ვრცელდება სრულად. ხანდაზმულობა ის არის, ასე ვთქვათ, ვადა, რომლის განმავლობაშიც კრედიტორი უფლებამოსილია განახორციელოს მისი მოთხოვნის უფლება. ამ ვადების გასვლის შემდგომ მისი მოთხოვნის უფლება ქარწყდება. ანუ შესაძლებელია მოთხოვნა ან ხანდაზმულობის ვადის შემდგომაც მიმართოს სასამართლოს, მაგრამ თუ კი მეორე მხარე ხანდაზმულობაზე მიუთითებს, ბუნებრივია მისი სასარჩელო მოთხოვნა არ იქნება დაკმაყოფილებული, რადგან მისი მოთხოვნის უფლება უკვე გაქარწყლებულია იმ ვადის გასვლის შემდგომ. სახელშეკრულებაო მოთხოვნებთან დაკავშირებით ხანდაზმულობის ვადა შეადგენს
3 წელს, უძრავნელობთან დაკავშირებით 6 წელს საერთო ხანდაზმულობის ვადა არის 10 წელი. ამ შემთხვევაში სესხისა და იპოთეკის ხელშეკრულებიდან ხშირია ხოლმე შეკითხვა, რატომღაც გონიათ, რომ რახან უძრავ ქონებას ეხება იპოთეკის ხელშეკრულება, ანუ 6 წლიანი ხანდაზმულობის ვადა უნდა გავრცელდეს, რაც არასწორია ბუნებრივია, რადგან სესხის ხელშეკრულება არის ან ძირითადი ხელშეკრულება, სესხის ხელშეკრულებიდან გამომდინარე აქვს კრედიტორს მოთხოვნის უფლება, ამიტომ აქ სესხისა და იპოთეკის ხელშეკრულება, როდესაც იდება, არის 3 წლიანი ხანდაზმულობის ვადა და არა 6 წლიანი ხანდაზმულობის ვადა. როდესაც ხდება სესხის გადაცემა, ბუნებრივია მოთხოვნა, როდესაც წარმოეშვება კრედიტორს, რავადითაც არის ხელშეკრულება გაფორმებული, მოთხოვნის წარმოშობის მომენტიდან ითვლება ის 3 წლიანი ხანდაზმულობის ვადა, როდესაც შეუძლია კრედიტორს მოთხოვნის უფლება განახორციელოს და მოსთხოვოს გარკვეული ფინანსური ვალდებულების შესრულება მოვალეს. ანუ უფრო მარტივად, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მარტივად რომ მივაწოდოთ ინფორმაცია მსმენელს, იმ შემთხვევაში თუ უნდა გადაეხადა პირობითად 2018 წლის 1 ივლისს და 2021 წლის 1 ივლისსაც არ არის თანხა გადახდილი, მას შეუძლია ხანდაზმულობაზე მითითებით უარი თქვას ვალდებულების შესრულებაზე. ეს როდესაც სახელშეკრულება ურთიერთობებს ეხება და არა იმ გარიგებას, სადაც უძრავი ქონება არის, ასე ვთქვათ, საგანი, ხელშეკრულების საგანი. ძალიან გოდიშს ვიხდი მარიკა, თუმცა ხშირია ხოლმე შემთხვევები, ანუ სასამართლო დავებსა სტატისტიკასაც თუ გადავხედავთ, დაახლოებით როდესაც კრედიტორს შეაქვს, ანუ აღძრავს მოსარჩელს ხანდაზმულ მოთხოვნაზე, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ მოქალაქეები არ სარგებლობენ იურისტის დახმარებით, ხშირად ცნობენ ხანდაზმულ სესხს, წერენ ნაწილს გადაიხდიან, გადახდილი აქვთ უკვე, ის ბუნებრივია ხანდაზმულობის ვადის განახლებას იწვევს, თუ ის არ დააფიქსირებს თუნდაც ჩასაგებლოში, რომ ის მოთხოვნა არის ხანდაზმული, ამ შემთხვევაში ხანდაზმულობა ბუნებრივია ფაქტია, შესაძლებელია, რომ ბანკის ამ შემთხვევაში ბანკი იქნება თუ სხვა საკრედიტო დაწესებულება მის სასარჩელო მოთხოვნა დაკმაყოფილდეს. მეორე ფაქტორი და პრობლემა არის შემდეგში, როდესაც თვითონ საკრედიტო ორგანიზაცია ხვდება, რომ მისი მოთხოვნა შეიძლება ხანდაზმული გახდეს, მიმართავენ ეგრეთ წოდებულ ხრიგს, შეიძლება ასე ვუწოდოთ, უკავშირდებიან მოქალაქეს და სთხოვენ, რომ იქნება ეხლა 10 ლარი შემოიტანო, ძალიან მიზერულ თანხებზეა საუბარი, ან პირობითად 5 ლარი. ეს რატომ ხდება? ან როდესაც ხანდაზმულ სესხზე მოქალაქეს შეაქვს გარკვეული თანხა, ეს იწვევს ხანდაზმულობის ვადის განახლებას. ანუ შესაძლებელია 10,000 ლარიანი სესხი განაახლოს 5 ლარის გადახდამ, როდესაც ხდება ხანდაზმულობის ვადის შემდგომ მოქალაქის მიერ თანხის გადახდა. ამიტომ ეს არის ეგრეთ წოდებული ხრიკი, რომელიც პრინციპში აპრობირებულია და მოქმედებს, შეიძლება ითქვას თუ გადავხედავთ პრაქტიკას, ყველა საბანკო თუ საკრედიტო დაწესებულება ამას არ იყენებს, ხა ყველაზე ვერ გავავრცელებთ, თუმცა არსებობს შემთხვევები, როდესაც უმეტესწილად განსაკუთრებით პრობლემური აქტივების მართვის ბიუროების შესაძლებელია დიახ, ამ ეგრეთ წოდებული ამომღები კომპანიები. ხდება ხანდაზმულობის განახლება და მოთხოვნა შესაძლებელია სრულად დაეკისროს უკვე მოვალეს. ამიტომ ამ ნაწილშიც ისარგებლეთ იურისტის რჩევით, როდესაც დაგიკავშირდებიან მსგავსი საკითხით, ვფიქრობ, რომ უნდა გაიგოთ რისი უფლება. მით უფრო იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ დღესდღეობით უფასო იურიდიული კონსულტაცია ხელმისაწვდომია ხშირ შემთხვევაში და სასურველია, რომ ნებისმიერი სამართლებრივი ნაბიჯის გადადგმამდე ჩვენმა მომხმარებლებმა გაიარონ კვალიფიციური კონსულტაცია და იცოდნენ რა უფლება ან ვალდებულება გააჩნიათ მათ. ბუნებრივია ჩვენი ინფორმირება მსმენელის არ ემსახურება იმას, რომ მათ თავი აარიდონ ვალდებულების ჯეროვან შესრულებას. უბრალოდ ჩვენი მიზანია, რომ მოვახდინოთ თავიანთი უფლებების შესახებ ინფორმირება, რათა უკეთესი შედეგი დაიკავონ ხელში და არ იქნან მოტყუებულნი, ან მათგან არ იყოს ამოღებული ვალდებულების არაჯეროვანი შესრულების შემთხვევაშიც არათანაზომიერად მაღალი თანხები. ამ მიმართულებით სხვათა შორის ახლა გარკვეული ცვლილებები იგეგმება თუნდაც სამოქალაქო კოდექსში, რომელიც მეტნაკლებად უფრო დაცულს გახდის მომხმარებლის ინტერესს, იგივე უძრავ ქონებასთან მიმართებით, ან აღსრულების ეტაპებთან მიმართებით, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით, რადიო კომერსანტის ეთერში ისევ რეკლამის დროა და რეკლამის შემდგომ ამ თემით დავბრუნდებით. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი. ჩვენ ვქმნით თქვენს მომავალს. რეკლამა რადიო კომერსანტზე.
თქვენ იშოპინგეთ, ხოლო ავტომობილს ჩვენ გაგირეცხავთ. Wash and Drive ქავთარაძის ნომერ 1-ში, გუდვილი საბურთალოს ეზოში. ვიდრე თქვენ შოპინგობთ, ჩვენ გაგირეცხავთ ავტომობილს უმაღლესი ხარისხის რუსული წარმოების ხსნარებით და შამპუნით. Wash and Drive 24 საათიანი მომსახურება, ცვილით გაბრიალება და საბურავის წნევის შემოწმება დამატება. თქვენ იშოპინგეთ, ხოლო ავტომობილს ჩვენ გაგირეცხავთ. იცით თუ არა რომ გაზეთი Financial საქართველოში მოქმედ 600-ზე მეტ კომპანიას მიეწოდება. ის უბასოდ ვრცელდება წამყვან ბანკებში, ყველა პრემიუმ სასტუმროში და ბიზნეს სკოლაში. ბიზნეს და ინგლისურ ენოვან გამოცემებს შორის Financial-ს უმსხვილესი დისტრიბუციის ქსელი აქვს. Financial საქართველოს ყველაზე მდიდარი აუდიტორია. რეკლამა Financial-ში 252 275. რეკლამა რადიო კომერსანტზე. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი. ჩვენ ვქმნით თქვენს მომავალს. დავბრუნდით ეთერში და მოდი თემა განვავრცოთ უკვე დავის მექანიზმებთან მიმართებით, ვინაიდან რამდენიმე შესაძლებლობაა სამოქალაქო კოდექსის შესაბამისად დავის წარმოშობის შემთხვევაში და ხშირია შემთხვევა, როდესაც ყველა ეს შესაძლებლობა ერთად აქვთ მოქცეული ხელშეკრულებაში და შემდგომ კრედიტორის ნებაზეა დამოკიდებული, რომელს ანუ მისთვის უფრო მისაღებ შემთხვევას გამოიყენებს. რომ განვუმარტოთ ჩვენს მსმენელს, რა მექანიზმები არსებობს, რომ იცოდნენ, რომელი იქნება მათთვის უფრო მისაღები, თუნდაც წინასწარ გაითვალისწინონ ხელშეკრულების გაფორმებისას. დავის განხილვის რამდენიმე შესაძლებლობა არსებობს, ალტერნატივა, ერთ-ერთი ბუნებრივი ეს არის სასამართლო წესით დავის განხილვა, მეორე ფორმა, რომელსაც ხშირად იყენებენ, არის არბიტრაჟი, კერძო არბიტრაჟები, რომელიც ასე ვთქვათ, აპრობირებული მეთოდია ამ შემთხვევაში საბანკო კრედიტის ხელშეკრულებაში განსაკუთრებით, როდესაც ხდება იპოთეკის ხელშეკრულების გაფორმება, როგორც აღნიშნეთ, არის სანოტარო წესით დამოწმების შემთხვევაში ნოტარიუსის საახსოვო ფურცელი გათვალისწინებული და ასევე ერთ-ერთი სახე იპოთეკის ნივთის რეალიზაციისა, თუმცა იპოთეკას ვხვდებით, არის აუქციონზე სპეციალისტის მეშვეობით ნივთის რეალიზაცია. ბუნებრივია, რაც შეეხება რომ გამოვარტოთ და განვასხვაოთ ერთმანეთისგან, სასამართლოში კრედიტორი აღძრავს სარჩელს და პროცედურულად შემდგომ და ეს სარჩელი ჩაბარდეს ბუნებრივია მოპასუხე მხარეს, გაიცნოს და წარადგინოს მისი წერილობითი პოზიცია და შემდგომ სასამართლოში დააფიქსიროს პოზიცია ითანხმება თუ არა წარმოადგენს სარჩელს და თუ არ ეთანხმება შესაბამისი არგუმენტაცია. რაც შეეხება, თუმცა აქვე მინდა ყურადღება გაამახვილო ჩაუბარებლობის შედეგზე და ვურჩიოთ ჩვენს მსმენელს, რომ უმჯობესია ჩაიბაროს გზავნილი. ამ შემთხვევაში ბუნებრივია, როდესაც ხდება მოვალის მისამართზე კრედიტორის მიერ სარჩელის და თანდართული დოკუმენტების გაგზავნა, ხშირად საზოგადოება ფიქრობს, რომ თუ არ ჩაიბარებს ამ დოკუმენტაციას, ამ შემთხვევაში თავს აარიდებს სასამართლო პროცესს. ეს ესე არ არის, თუ კი კრედიტორი ორჯერ მოახდენს ამ შემთხვევაში სარჩელის და თანდართული დოკუმენტაციის გაგზავნას, ან თუნდაც ერთხელ გააგზავნის და მოვალე უარს იტყვის ამ შემთხვევაში ჩაბარებაზე, ის ჩაითვლება ჩაბარებულად გზავნილი, შესაბამისად სასამართლო უკვე უფლებამოსილია თუნდაც მის დაუსწრებლად იმსჯელოს აღნიშნული საკითხის მართებულობაზე და მიიღოს დაუსწრებელი გადაწყვეტილება. ამიტომ აუცილებელია რომ ჩავიბაროთ დოკუმენტაცია, გავეცნოთ, ვისარგებლოთ ჩვენი უფლებებით, შევადგინოთ დასაბუთებული პოზიცია შესაგებელი, რომელსაც ეწოდება, მივუჩნდეთ რატომ არ ვეთანხმებით კრედიტორის მოთხოვნებს, რატომ არის დასაბუთებული ან არ არის დასაბუთებული ბუნებრივი კონკრეტულ შემთხვევებში და ვიდაოთ ჩვენი უფლებების განსახორციელებლად სასამართლოს წინაშე. რაც შეეხება მეორე ფორმას, ეს არის კერძო არბიტრაჟი, ბუნებრივია ესეც ინერგება ზოგადად არბიტრაჟის თემა ჩვენს ქვეყანაში და ეს ახალი შეიძლება ითქვას, რომ მაინც ახალი ინსტიტუტია, თუმცა არბიტრაჟთან დაკავშირებით აუცილებელია ყურადღება მივაქციოთ ხელშეკრულებაში არსებულ დანაწესს, რადგან კრედიტორი ხშირ შემთხვევაში უთითებს მისთვის სასურველ არბიტრაჟს, ანუ რას ნიშნავს მისთვის სასურველი არბიტრაჟი. ხშირია შემთხვევები, როდესაც კონკრეტული საკრედიტო დაწესებულებები თანამშრომლობენ კონკრეტულ არბიტრაჟთან, ბუნებრივია ეს არ ნიშნავს, რომ არბიტრაჟი მიკერძოებულია, თუმცა ბუნებრივია ისეთი პროცედურული შეთანხმება ხდება სესხებთან ხელშეკრულებაში, რაც შემდგომში კრედიტორსაც და ტრიბუნალს არბიტრაჟს აძლევს შესაძლებლობას ზეპირი მოსმენის გარეშე იმსჯელოს საკითხზე და მიიღოს მაქსიმალურად სწრაფად
მოვალის დაუსრებლად გარკვეული გადაწყვეტილებები და შემდგომ უკვე ახსასრულებლად მიაქციოს კრედიტორმა ეს გადაწყვეტილება გარკვეული წინაპირობების გავლის შემთხვევაში, რასაც გვია ცნობა აღსრულება. ამიტომ ასეთ დათქმას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ხშირად მოქალაქეები ხელს აწერენ და შემდგომში კითხულობენ, რატომ შეიძლება შეეზღუდოთ მათ სასამართლოსთვის მიმართვის უფლება, რადგან სურთ დავის შემთხვევაში საკითხი განიხილოს სასამართლომ. მაგრამ თუ კი ხელშეკრულებაში ისინი შეთანხმდებიან კონკრეტულ არბიტრაჟზე, ბუნებრივია იქ მაიდენტიფიცირებელი მონაცემებით და იქ არ იქნება სასამართლოსთვის მიმართვის შესაძლებლობა, ამ შემთხვევაში კრედიტორს აქვს ლეგიტიმური უფლება მიმართოს იმ კონკრეტულ არბიტრაჟს და სწორედ აი ამ ორგანოს მეშვეობით გადაწყდეს დავა. თუ კი თქვენი სურვილია რომ დავის შემთხვევაშიც თუნდაც თეორიულად გავითვალისწინოთ რომ სასამართლომ გნებავთ განიხილოს ეს საკითხი აუცილებელია რომ მიუთითოთ სასამართლო და არა არბიტრაჟი. რაც შეეხება სანოტარო წესით დადებულ ხელშეკრულებებს და იპოთეკის სახსრობო ფურცელს ამ შემთხვევაში რომელსაც გასცემს ნოტარიუსი, აქაც მნიშვნელოვანია და ეს განმარტების სახით აღვნიშნეთ კიდევაც საუბრის დაწყებისას, არ ხდება, როდესაც ნოტარიულად ფორმდება ხელშეკრულება, საკანონმდებლო რეგულაცია მართალია წინაპირობად ითვალისწინებს, რომ ნოტარიუსი ვალდებულია და სწორედ ამ მიზანსაც ემსახურებოდა ეს ცვლილებები, რომ ნოტარიუსმა უნდა განუმარტოს მხარეს, რა სამართლებრივი შედეგი შეიძლება მოჰყვეს სახსრობო ფურცლის გათვალისწინებას, რომ მოხდება ნივთის რეალიზაცია ამ შემთხვევაში სასამართლოს გარეშე. თუმცა ესეც სამწუხაროა, მაგრამ რიგ შემთხვევებში ესეთი განმარტებაც არ ხდება. ფურცელში წერილობით შეიძლება რაღაც ეწეროს, მაგრამ ნოტარიუსი დამატებით შეიძლება არ განუმარტოს მხარეს და მხარე მოაწეროს ხელშეკრულებას ხელი, ისე რომ არ იაზრებდეს რა შედეგი შეიძლება მოყვეს ამას. თუ კი სანოტარო აქტში არის გათვალისწინებული სახსრობო ფურცელი, კრედიტორს აღარ სჭირდება სასამართლო, ეს აუცილებლად უნდა იქნეს გათვალისწინებული და პირდაპირ აღსრულების ეროვნულ ბიუროში შეუძლია დაიწყოს წარმოება. ასევე მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი რომელიც თან ახლავს ნოტარიუსის მიერ გაცემულ სახსრობო ფურცელს, ეს არის კრედიტორის მიერ გაცხადებული ინფორმაცია. ნოტარიუსი არ არის ვალდებული დღესმოქმედი კანონმდებლობით შეამოწმოს მოვალეს აქვს თუ არა შესრულებული ვალდებულება. ის ეფუძნება მხოლოდ კრედიტორის განცხადებას და გასცემს სახსრობო ფურცელს. შემდგომში თუ კრედიტორმა მაგათით მოვალეს შესრულებული აქვს ვალდებულება და კრედიტორი არასწორ ინფორმაციას მიაწვდის ნოტარიუსს, ბუნებრივია შეუძლია მოვალეს ედაოს კრედიტორს გარკვეულ სიანის სანაცხოვრებაზე, თუმცა ამ შემთხვევაში ნოტარიუსი არ ამოწმებს მოვალის მიერ ვალდებულების შესრულებას. მეოთხე ფორმა, რაც აღვნიშნეთ, ესეც ბუნებრივია იპოთეკის ხელშეკრულებაში არის გათვალისწინებული და მიბმული ეგრეთ წოდებული სპეციალისტის მიერ ნივთის რეალიზაცია. სპეციალისტი, როდესაც ხდება ეგრეთ წოდებულ საზოგადოებაში, ხშირად ამას უწოდებენ ეგრეთ წოდებულ ჩაქუჩიან აუქციონს, ანუ ესე მოიხსენიებენ ხოლმე მოქალაქეები რატომღაც. ეს როდესაც ხდება ასეთი ფორმით ნივთის რეალიზაცია, შეძენა ბუნებრივია შეუძლია როგორც კრედიტორს ამ ნივთის მოვალეს, ასევე მის მიერ მესამე პირს ნივთის. თუმცა ესეც სწრაფად ხდება, იმდენად სწრაფად ხდება ასეთი აუქციონების ჩანიშვნა, რომ მოვალეს არ ეძლევა საშუალება მოიწიოს თუნდაც ალტერნატიული სახსრები, რომ მოახდინოს ვალდებულების დაფარვა ამისათვის, რომ მისი ნივთის რეალიზაცია არ განახორციელოს კრედიტორმა. და აქაც მნიშვნელოვანია სასამართლო პრაქტიკა, რომელიც არსებობს დღეს უკვე და დატოვებულია, მაგალითად პირველი ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილება იყო, რომელიც აპელაციამ ძალაში დატოვა და კანონერ ძალაში შესული, როდესაც სასამართლომ განმარტა, რომ ხელშეკრულების შესრულების ეტაპზე ნივთის რეალიზაციის ფორმად სპეციალისტის გათვალისწინება არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ნივთის რეალიზაცია განახორციელოს სპეციალისტის მეშვეობით კრედიტორმა. აუცილებელია უშუალოდ ვალდებულების დარღვევის ეტაპზე, ან როდესაც ხდება საკითხი დგება, რომ მოხდეს თუ არა ნივთის რეალიზაცია, აქ იყოს ორი მხარის ნება გამოხატული ნივთის რეალიზაციის ამ ფორმაზე. ანუ თუ კი მოვალე ამ შემთხვევაში, როდესაც არის ვალდებულების დარღვევაზე საკითხი დგება და ხდება ნივთის შესაძლოა მოხდეს ნივთის რეალიზაცია, თუ კი არ არის თანახმა ამ რეალიზაციის ფორმაზე, ამ შემთხვევაში იგი უფრო უმოსილია უარი განაცხადოს ეგრეთ წოდებული სპეციალისტის ფორმით იპოთეკის საგნის რეალიზაციაზე. ესეც მნიშვნელოვანია, ვფიქრობ და ძალიან მისასალმებელია სასამართლოს პრაქტიკის ამგვარი განვითარება, რაც აძლევს მოვალის საშუალებას, რომ თუნდაც სხვა რეალიზაციის ფორმით ან სასამართლო წესით იდაოს ერთ-ერთი დავის საშუალება, რომელსაც იძლევა კანონმდებლობა, ახსრულების ეროვნულ ბიუროში გამარტივებული წარმოება, ეს პროცედურაც რო აუხსნათ ჩვენ მსმენელს და თუ კი აპლიკაციას მიიღებენ, ვადა რო არ უნდა გაუშვან და რა გააკეთონ?
ახსნობის ეროვნულ ბიუროს ნამდვილად აქვს ესეთი გამარტივებული წარმოება, ეგრეთ წოდებული, როდესაც კრედიტორის შეაქვს განცხადება დავალიანების გადახდევინების შესახებ. ეს განცხადება ეგრეთ წოდებული кейს მენეჯერების მიერ იგზავნება ახსნობის ეროვნულ ბიუროს თანამშრომლების მიერ გაგზავნა ხდება მოვალის ეგზავნება ეს განცხადება და ის ხდება ასევე მისი გაფრთხილება, რა შეიძლება მოყვეს მის მიერ პასუხის დაგვიანებას ან საერთოდ საპასუხო წერილობითი პოზიციის განუცხადებლობას, თუ კი ესეთი განცხადება მიუვა მოქალაქეს და ის არ ეთანხმება წარმოდგენილ განცხადებაში მითითებულ ფაქტებს დავალიანების ოდენობას, მას შეუძლია წერილობით ფორმით დასახელებულ ვადაში განაცხადოს ეგრეთ წოდებული პროტესტი. ამ შემთხვევაში, როდესაც ხდება პროტესტის გაცხადება, აღნიშნულების ეროვნული ბიუროს თანამშრომელი კრედიტორს უმარტავს, რომ ის არ არის უფლებამოსილი მიიღოს შემდგომი რაიმე სახის მოქმედება და კრედიტორი უფლებამოსილია მიმართოს სასამართლოს. ასევე არ უნდა გაუშვოთ ვადა, რადგან ვადის გაშვებას ბუნებრივია მოსდევს იგივე შედეგი, რომ აღმასრულებელი გამოსცემს ბრძანებას დავალიანების გადახდევინების შესახებ და უშუალოდ უკვე დამატებითი ინფორმაციის გადამოწმების გარეშე ბრძანება გამოიცემა და იწყება აღსრულების პროცესი. ამიტომ აქაც მნიშვნელოვანია, როდესაც მისდით გარკვეული სახის ინფორმაცია აღსრულების ეროვნულ ბიუროდან გაეცნოთ დეტალურად, რადგან იქ ხდება ამ უფლებების განმარტება და განახორციელონ დასახელებულიდან მათთვის სასურველი რომელიმე მოქმედება დადგენილ ვადებში. წინააღმდეგ შემთხვევაში ხშირად ხდება ხოლმე, რომ იბარებენ, ვადას უშვებენ, არ წარადგენენ მათ პოზიციას, შემდგომ ხდება ბრძანების გაცემა, მათი აქტივების დაყადაღება და შემდგომში გადიან კონსულტაციას, რომ რისი უფლება აქვთ. ეს ბუნებრივია დაგვიანებულია, რადგან როდესაც ბარდება გარკვეული მოთხოვნა, იმისათვის რომ ახსოვოს ეროვნულ ბიუროც იყოს ინფორმირებული, მოვალე ეთანხმება თუ არ ეთანხმება ამ მოთხოვნას, აუცილებელია შესაბამისი წერილობითი კომუნიკაცია შედგეს და დოკუმენტის სახით შეიტანოს. მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ისიც, რომ თუ კი ვადის გაშვებით ხდება გადახდევინების ბრძანების გამოცემა, მისი გასაჩივრების შემთხვევაშიც პრინციპში გასაჩივრებას აზრი აქვს დაკარგული, ვინაიდან ფორმალური წინაპირობები თუ დაცულია, ვერც ერთ შემთხვევაში ვერ ხდება მისი ბათილად ცნობა. ამიტომ ძვირფასო მსმენელებო, იმ შემთხვევაში თუ თქვენ მოგივათ გამარტივებული წარმოების ფარგლებში აპლიკაცია, ნუ დაემალებით ინფორმაციის მიღებას, გაეცანით ინფორმაციას, თუ თქვენ ვერ მიხვდებით, როგორ უნდა მოიქცეთ, აუცილებლად მიიღეთ კვალიფიციური იურიდიული კონსულტაცია, როგორც უკვე აღნიშნე, უფასო ხელმისაწვდომია კონსულტაციის ნაწილში და გადადგით ის ნაბიჯი, რომელიც თქვენთვის უფრო მისაღები იქნება. საერთოდ საბანკო და საკრედიტო ურთიერთობებში ყველაზე მისაღები ალბათ უფრო მაინც მორიგებაა ხოლმე, ოღონდ წერილობითი ფორმით მორიგება, რომ სესხებლებმა შესძლონ ჩვეულ რეჟიმში უკეთესი პირობებით ან შეღავათიანი პირობებით ვალდებულების დაბრუნებაზე, ასე ვთქვათ, უკან დაბრუნება ვალდებულების შესრულებაზე. ძალიან ცოტა დრო გვჩება და მინდა რომ ასევე სასამართლო სტატისტიკასაც შევეხოთ, ვინაიდან ჩვენ მქონდა პერიოდი და პრინციპში ეხლაც გარკვეულწილად სასამართლო აგრძელებს ამ პრაქტიკას, რომ იმ დაურეგულირებელ ვითარებას, რომელსაც კრედიტორი თავის ასარგებლოდ კარგად იყენებდა, არეგულირებდა უკვე თავისი გადაწყვეტილებებით და პოზიტიურ გადაწყვეტილებებს ნერგავდა, პოზიტიურ პრაქტიკას ნერგავდა, თუნდაც აი ონლაინ სესხებთან მიმართებით რომ ავიღოთ პრაქტიკა. სესხები, კრედიტები, ანუ რა გვაქვს ამ შემთხვევაში სასამართლოს მხრიდან, რას ამბობს სასამართლო? ამ შემთხვევაში გვაქვს სასამართლო პრაქტიკა, საკმაოდ პოზიტიური ამ კუთხით, არსებობს გადაწყვეტილებები, სადაც სასამართლო მაგალითად განმარტა, რომ როდესაც ხდება იპოთეკით უზრუნველყოფილი მოთხოვნის ფარგლებში ნივთის რეალიზაცია, ამონაგებით ახლა თუ არ არის საკმარისი ვალდებულების დასაფარად, მაინც ითვლება მოთხოვნა შესრულებულად და დაფარულად. ესეთი გადაწყვეტილება მიღებული იქნა თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ და საინტერესოა ასევე ის, რომ მოქმედი პროექტით, რომელიც ასე ვთქვათ, მიზნად ისახავს გარკვეული ცვლილებების შეტანას სამოქალაქო კოდექსში, ესეთი ერთ-ერთი მუხლი, სწორედ ეს არის გათვალისწინებული, რომ უკვე საკანონმდებლო რეგულაციის დონეზე იქნა შეტანილი ცვლილება და თუ კი იპოთეკით უზრუნველყოფილი მოთხოვნის ფარგლებში ნივთის სარეალიზაციო მიქცევის შემთხვევაში კრედიტორი ვერ იკმაყოფილებს მოთხოვნას, ეს მისი რისკია, როდესაც ხელშეკრულებას აფორმებს, განსაზღვროს თუნდაც ადეკვატური
უზრუნველყოფის საგანი, ხოლო თუ არ განსაზღვრავს, ამ შემთხვევაში მას უკვე აღარ შეუძლია მოვალი სხვა უძრავ-მოძრავ ქონებას და მიაქციოს იძულებითი აღსრულება. თუმცა ეს არის პროექტი ამ ეტაპზე, მსმენელმა არასწორად რომ არ გაიგოს, სექტემბერში იგეგმება ასე ვთქვათ მოსმენებზე გასვლა და მას შემდგომ რაც ეს ძალას შევა, აუცილებლად ჩვენ ასევე მოვახდენთ მომხმარებლის ინფორმირებას. პრინციპში ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. შეგახსენებთ, რომ ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად გადაცემის პარტნიორია კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელიც უზრუნველყოფს კონკურენტუნარიანი და მაღალკვალიფიციური სპეციალისტების აღზრდას საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო საფეხურებზე. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი გახლდათ საადვოკატო კომპანია OKNCG-ის ადვოკატი ანა გორდეზიანი. მადლობა ანა სტუმრობისთვის. გემშვიდობებით მომავალ ოთხშაბათამდე. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის და რადიო კომერსანტის ერთობლივი გადაცემა. ადვოკატის საათი. მარიკა არევაძესთან ერთად.